ბოსები იმდრევდნენ თავს, ამ მარტივ კითხვებზე იჭლედნენ თითს. ამ ქვეყნად ცხოვრებას რა აზრი აქვს, ამ ქვეყნად მოვლენა რის გამო ღირს? აი შენ კი ყოველთვის ჯიუტად ბრძანდა, ყოველთვის ურყევად გჯეროდა ეს. ამ ქვეყნად მოხვედი იმიტომ, რადგან დემოგრაფიულად უჭირდა ეს. ოჯახში გაჩნდი შენ მეშვიდე შვილად, საწოლზე ძილისთვის ელოდი რიგს. სამს მასა გეცინათ, მშიერებს ხშირად, როცა სხვებს მშიერებს ეცინა ძილს. მაგრამ შენს მშობლებს ყოველთვის ჯიუტად წამდათ, ყოველთვის ურხვევად ჯეროდათ ეს. ყველაფერს გმირულად იტანდნენ, რადგან დემოგრაფიულად უჭირდა ეს. ფილოსოფოსები კი იმდრევდნენ თავს, ამ მარტივ კითხვებზე იჭლედნენ თვით. ამ ქვეყნად ცხოვრებას რა აზრი აქვს, ამ ქვეყნად წვალება რის გამო ღირს?